Kerzo kolekciები ეს არის 6 თავიან მან და ერთი არის საკი ფორმი ანუ სურათები და ნეგატივები ინახება საცავში ინახება სახელმწიფო მუზეუმში არქივებში არქივთავარ არქივში ინახება და დანარჩენი კიდე კერძო კოლექციებშია ყველა პრაქტიკულად იმდენ ეს არის ფოტოგრაფი საქართველოს ფოტოგრაფია წარმოადგენს საქართველოს ფოტოგრაფებს და ისინი თითოფლობენ ამ მასალას თავის მასალას სამწუხაროდ ბევრი წავიდა ამ ფერიდან და ისე რომ დატოვა ძალიან მწირი მეკვიდრეობა ძალიან ცოტა რამ და აი ეს მოძიება დაგჭირდა სადღაც სხვა ხერხებით ცოტა კიდე რომ გვეცალა თქვა 15 წელი რაღაცა შეიძლება რაღაცას მეორეს ვერ მოვაკეთე იმიტომ სასტრაფოდ აი ზოგი გვეკითხება რატომ მაინც ეს ნაწილი დაიწყეთ ფოტოგრაფი და არა თავიდან და საბამიდან ჩვენ გვიგვაშთა რომ ჩვენ თვალწინ მემატიანე ცოცხალი მემატიანე მილიონი და ფერდა ეს არის კანონი სწორად და სასტრაფოდ უნდა გაკეთებულიყო აი ეს პროექტი აი ეს ნაწილი არის ცოცხალი მატარებელი ამ ფოტოების და მე ის ადამიანი ვიძა მე მის მეკვიდრეობას ვერ ვაკუსკნით არ ვიცით სად არის და ისეთი სასაცილო მომენტებიც იყო რომ ზოგიერთ ფოტოგრაფს წავიდა და ეჭვარმა ცოლებმა გადააგდეს მთელი მათი ნამუშევრები ესეც ხდება ადამიანები ვართ და ცხოვრება რთული ეს არის პირველი ფუნდამენტალური შეიძლება იყოს აი ფუძემდებლური რო ვთქვა კარტულად დაშრომია რომელიც იქნება მომავალი ნებისმიერ კვლევარისთვის სასტარტო წერტილივით იქნება ანუ ადამიანი ვერ გაექცევა ვერაული გზას ამას უკვე რაღაც გარკვეულად დაეყობა ამას და იმიტომ ჩვენ ძალიან დიდი პასუხისმგებლობის მატერიალები ვიყავით ახლა ჩვენ რადგან ჩვენ ის ამაზე უნდა აიყოს მეორე მომავალი კვლევარი რაღაცა წარმოთქვა ჩვენ რო საფუძველში რამე სტარი არასწორი იმიტომ ძალიან აწონილი დაწონილი ინფორმაცია ბევრ ამაზე რაღაცაზე არის ჩვენი მოსაზრებები რა თქმა უნდა სუბიექტებისაც ვერ გაიქცევი რადგან შენ ავტორი ხარ და იგივე არჩევაში და შერჩევაში იგივე სუბიექტის ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ნახე ყველა და ექსპოზიციაც არ მომწონს არ მომწონს რატომ აი რა ვიცითია არ მომწონს ანუ საბჭოური კონტექსტი არ მომწონს. სიგნზე რა სწორი პრეზენტაციაა, ანუ არის ის. სიგნზე ჩა ბოლომდე ვნახე ძალიან დიდი ხანი ვიდექი რიგი იყო და დაუთმე ცხვას. იმედია ანუ 2002-დან ნათლა გრიგალაშვილი შეიყვანა. ძალიან კარგი იყო ფოტოები მართლა მომეწონა თელის წარსული პერიოდი საბჭოთა კავშირი და შემდგომიც გაცოცხლა რაღაც მომენტში, მეტყვი რომ მაგ დროში არ ცხოვრობდი და ვიცი ფოტოები და რაღაც ტექსტებიდან და დღეს რაღაცა ისეთ кайის გამოცდილები და ციგნიც მაგარი. ყველას ურჩევ რომ ვისაც ფულებმა შეიძლება ძალიან მოეწონა. მაგარი არის ის რომ აქ არის თელის მასალა დოკუმენტური რომელიც ისტორიის ნაწილია და მთელ ამ პერიოდს აღწერს ქრონოლოგიურად რა. როგორც ვთქვით შენ ფოტოებიც არის შესული ამ ტრეგულში და რამ შოვას ანიჭებ თვითონ ამ ციგნს. ციგნს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოში ფოტოგრაფიის განვითარებისთვის. იმიტომ რომ დიდად რამდენად წარმატებული ფოტოგრაფი ვარ ან რამდენად ჩვენი ფოტოგრაფი არ ეგ ხახვა ასე იმდენად მნიშვნელოვანი და ნიჭიერი და წარმატებული ფოტოგრაფების ნუსხა არის ამ ციგნში რომ ყველა ადამიანს ვინც ამ ციგნში მოხვდა დამწყები მოყვარული თუ პროფესიონალი არ არის შეიძლება მნიშვნელოვანია იმისთვის უბრალოდ გადახედოს გაიაზროს მისი გადაღებული ფოტოები და სკუსი ფოტოები თავისი თვალით გაანალიზოს და შეხედოს. საქართველოს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ამ ციგნის გაკეთება და მადლობა ბატონ იურის და ინტერ შემოქმედებით ჯგუფს, რომელმაც ეს ციგნი გამოუშვა და საზოგადოებას დაანახა ქართული ფოტოგრაფიის ძალა და არსი და ისტორია.